3, 2, 1, let's go, boy! ზიმ-ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ და დღეს დავარეაქტებთ კირამეს სამ ახალ ტრეკს, ეს არის Picasso, Green Eyes და Sensi. ძალიან ბევრმა ადამიანმა დაწერა, რომ კირა დაარეაქტე უეჭველიო და შევედი ჩენელზე. ნახე, რომ ორი კვირის წინ, სამი დღის წინ და ორი დღის წინ დადო ახალი ტრეკები. მოусმინოთ, ვნახოთ, დიდი ხანია არხზე ბოლოს კირამეს რეაქტი არხზე მქონდა. გეტყვით როდის. ძალიან დიდი ხნის წინ გამოდის მე მგონი ეგ ამბავი. ბოლოს კირამე დამირეაქტებია 12 თებერვალს. საკმაოდ დიდი დრო არის გასული და რატომაც არა, დავარეაქტოთ. ასევე შეგახსენებთ, რომ 25 ივნისს არის კირამეს ლაივი მონოჰოლში. მანდ DJ ვიქნები, თქვენი მონამორჩილი. ვეცდები, რომ ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი ტრეკლისტით გაგილამაზოთ ეგ დღე. აღწერაში არის ივენთის ლინკი, შეგიძლიათ შეხვიდეთ, შეიძინოთ ბილეთები და მოკლედ ერთად გავერთოთ რა. მოკითხვა აქედან კირას. პრინციპში დავიწყოთ დროების მიხედვით. პირველი მოусმინოთ პიკასოს. შემდეგ Green Eyes და შემდეგ Senses. ოკეი. ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, ჩვენ კიდე შეგვიძლია რომ წავიდეთ. ნახე რა ვიბაზო თუ ხატავ პიკასო თუ რეპავ კომფორტი ზონაა ჩემი. ჩემ გარემო მიგაქვს რა შვები დილასო გოგონა ყელავს მე ვიქნები გემი. ზოგ მიყავს მთავარი სიმდიდრე ჩემი და რაც არ უნდა მითხრა არ ვიყიდები და ვიცი რომ ყველა პრობლემას მე კათაში ჩავიჯენ თუ ისევ გავიყინები. ქუჩაში ბავშვების გრაფიტი რამდენი პაბლო პიკასო. ლედის უთხარია რა ვიზვა რეკლამა მეთქი და ეტიკეტს ლაზრო. უპრობლემო ცხოვრება მოვკალა პრობლემაა ჩემი საზრდო. იმდენად ვარ ჩემი თავისი მეტად რომ არასდროს იყენებ. Baby loves be like blah be like projects 20 blah blah blah. არასდროს ჭირდება თქმა იცის ვინ ვარ იცის სადაც ვარ. Baby loves be like blah be like projects 20 blah blah blah. სისხლი დავადის არასდროს შელი ჩემი კატას. Fuck up ვანა ხელზე ჩემი ბედი ბავშვობიდან ყველა ბერი ბერი. მართლმადლობა ჩემი ლოკაცია დიდი კვადრატი სტალინის ხედი. ვარდების ბაღში და გადებარდებს პეტუფასი ბიფი არის ჩვენი ბიფი ანუ პილაინი პარკი შეიქმნა შენ სანამ შეიქმენი. გესმის ისე ბაზო პლუს ესმის. უდაბნოში წყალი უდაბნოში წვიმა მშიერი მეთევზის თევზი თავადი სიყვისთან ჯენზი ცხოვრებას კვლავ აი ლენზი გველებთან დაჯდე რო ტრაკი გაგითვეს არასდროს არ ჯდებოდა ჩემში. ჯერ იყო ზარა იქნება ზარა თუ გავხსენი ქეი და მომიტან ზარა. იდეა თესლი იდეა აკმარა და შოდა ბენჟამინად ლარი დოლარა. ეს ჩემი შექმნილი იდეას დარავს თუ წევში ნესტი მაგამ იშლის კარავს. არავის იზელს ცუდია ბიზნესისთვის ამაყობენ კი რამ დამიბნა ნანა. ნახე რა ვიბაზო თუ ხატავ პიკასო თუ რეპავ კომფორტი ზონაა ჩემი. ჩემ გარემო მიგაქვს რა შვები დილასო გოგონა ყელავს მე ვიქნები გემი. ზოგ მიყავს მთავარი სიმდიდრე ჩემი და რაც არ უნდა მითხრა არ ვიყიდები და ვიცი რომ ყველა პრობლემას მე კათაში ჩავიჯენ თუ ისევ გავიყინები. ქუჩაში ბავშვების გრაფიტი რამდენი პაბლო პიკასო. ლედის უთხარია რა ვიზვა რეკლამა მეთქი და ეტიკეტს ლაზრო. უპრობლემო ცხოვრება მოვკალა პრობლემაა ჩემი საზრდო. იმდენად ვარ ჩემი თავისი მეტად რომ არასდროს იყენებ კეშ. ოკეი. კარგი ტრეკია, მე მომწონს კირამეში ის, რომ არასდროს არ ჩერდება. ზოგადად ჰიპ-ჰოპ არტისტი ეგრე უნდა იყოს, რომ არასდროს არ გაჩერდეს, იმიტომ რომ ძალიან კომპლექსური ამბავია ეგ რა. თუ გაჩერდი, ჩათვალე, რომ უკვე რაღაცა ნაბიჯებით ვიღაცეები გისწრებენ რა. ასე რომ წელიწადში ერთი ტრეკი ან ოთხი ტრეკი ან ხუთი ტრეკი არაფერს არ ნიშნავს. მით უმეტეს დღევანდელ საქართველოში, სადაც უკვე ძალიან ბევრი ჰიპ-ჰოპი მივიღეთ 2020 წლიდან ალბათ რა, რაც უფრო კომუნიკაციაში შევედით ამ კოვიდის მერე, YouTube-ის ყურება დავიწყეთ და ასე შემდეგ რა. რაღაცებმა ძალიან დიდი გავლენა იქონია, რომ ძალიან ბევრი რეპერია დღეს. ვიტყოდი მეც ვარ მაგ შორის, მათ შორის თქო, მაგრამ მოდი გავკადნიერდები და თავს შევიკავებ. კაი, წავიდეთ შემდეგი ტრეკი, კირამეს Green Eyes. წავედით. Ooh, you so versatile. შენ ხარ. მოტივაცია but verse is mine, oh. Ooh, you so versatile. ყველა ჩვენი შეხება feels like first time, yo. You so versatile. ჩემი მოტივაცია but verse is mine, oh. You so versatile. ჩვენი ყველა შეხება feels like first time, yo. Baby, listen, გარეკვამდე ვაღებინები. ისე მაგარი წყვილი რომ დავდივართ გიღებენ. და შევიტირიან და ღამე მედიტირებენ და ჩემ ფეიქნებს აკეთებენ, ამატებენ ტირებს, yo. მარტო შენ ვეძახდი კი რამე go. იცოდე დანებებმა არ გამბედო. ყველაფერს ვაკეთებ ჩვენ გამო დღეს კეიში დავლევ და მერე ღამე უნდა დაგირეკო. არავის არ ჯერა ლოიალი K baby. შენ გონია რომ მაგ დრო არა და late baby. Jagger მარტო მე და შენ რო ხვდებით baby. რო დავწერე ესე შემეცვა ჩემი გზები. მართალი ხარ ზოგჯერ ტყუილად რო ვისესები, მაგრამ უკვე ჩემი რუტინაა პრობლემები. You wanna say it, so say baby. You wanna say it, so say baby. Ooh, you so versatile. შენ ხარ მოტივაცია, but verse is mine, oh. Ooh, you so versatile. ყველა ჩვენი შეხება feels like first time, yo. You so versatile. ჩემი მოტივაცია, but verse is mine, oh. You so versatile. ჩვენი ყველა შეხება feels like first time, yo. არ ვარ ნორმალური ვი, არ შემინდა რო იყო. ვიცი, იცი, იცი, რო ეგეთი დრო იყო. ჩვენ არ გჭირდება ლუი ვი, შაქის როლი მოვირგო. ჩვენ ისეთ ბევრი სვაგი ვარ, ვაჩუქოთ ვინმე მოიგოს. გოგო ჩაჩი ვიტივი პასუხებს მყანიც რო იყო. ორი არანორმალური გონი შეხვდა ორი ლოს ფა. არ მექნებოდა მუღამი ყოფილიყო სხვა. მალე ჩვენი დროა, baby გელოდები. You so versatile. ბოლო წუთზე ვატრიალე fake it time. გულში მშრალი იყო მესიჯები მთელი დღე. და ვიცი ვერ იტანი მასალ ზოგჯერ ვერ მიტან. Oh stop, ვიცი რო გვაქვს plenty time. კეჯაში ვიცხოვრებ თუ მივაღწევთ 25. და რა გვერთები რა გვერდ და now you say the შენ არ ხარ ფენი გოგას მე არ ვარ plenty girl. Ooh, you so versatile. შენ ხარ მოტივაცია but verse is mine, oh. Ooh, you so versatile. ყველა ჩვენი შეხება feels like first time, yo. You so versatile. ჩემი მოტივაცია but verse is mine, oh. You so versatile. ჩვენი ყველა შეხება ძალიან კაი ტრეკია. Time, yo. ოფ. აი ნახე, წინა ტრეკი ხო გავდა რომ აი კი რამეს ერთ-ერთი რენდომ ტრეკია რა, წინა ტრეკი ძალიან გავდა მაგას. ეს ტრეკი ძალიან განსხვავებული ჟღერადობისა და მომეწონა ძალიან რა. თან ვერც ვადარებ რომელიმე ტრეკს გავს მეთქი რო ვთქვა. ძალიან ძალიან არა. ოკეი. მოდი დღეისთვის ბოლო ტრეკი ვნახოთ, კი რამე სენსი. და შემდგომ რაღაცეები გვაქვს კიდე დასარეაქტებელი. ასე რომ არხზე დარჩით და ვისაც ზარის ღილა კი არ გაქვთ გააქტიურებული, უეჭველი გააქტიურეთ, იმიტომ რომ მე ხო ეგრე ვაკეთებ, მოვაყრი რეაქტებს. ანუ მე მგონი შევჯერდით იმაზე, რომ YouTube გადაცემა ეგეთი, სადაც ყოველ ოთხშაბათს ან ყოველ ხუთშაბათს იდება, ეგეთი არა მაქვს. თუ აქტიურობა არის ქართულ ჰიპ-ჰოპში, ვაქტიურობ მეც. თუ არ არის, გვერდით ოთახი არის, წამოწეული ვარ იქ, ან ვსკროლავ, ან რა ვიცი. თქვენ გადაწყვიტეთ. წავედით კი რამე სენსი. Yeah, არანაირი პლანები ვიცი იმუშავებს, ეი მინდა მივაღწიო ელი, ამიტომ I'm working late. ფაშენოა მყავდა სანამ ფაშენოა ტრეკი ძალიან მარტივია მოკვდე, მაგრამ რთული მოკვდე great. მიყვარს წარსული და ცუდად მახსენდება წესი, მახსოვს არიელი ჭიქა, მახსოვს არიელი ფლეიტ. დავიკიდე ბიფი, მერე მოვაყარე მარილი და როგორც ბიზნესმენი მერე ვჭამდი როგორც steaks. უბანი production, უბანი იღებდა კლიპს, უბანი უსმენდა ტრეკს, უბანი ირჩევდა ბიტს უბანს ახსოვს ნული, მერე მილიონი views და დედა ამაყობდა ზით და სამაყო შვილს. ბურთი თვალს დაოქრო ინდუსტრიას ორი ტაიმით უძლებდი ახლა 20-ს გამო 20 ტრეკი მღლის. ინტროვერტი, მაგრამ ბევრი ხალხი უნდა შოუს და გავაკეთებ სხვისთვის, მერე ჩემი თავისთვის. Ooh, got my reason, no. იცი რომ მანიპულირებ არ დამიჯერო. Let go more, მერე cash მე vote. არ მინდა პირობა მოგცე და გაიმედო. ღმერთმა მითხრა რომ აბიჯებ ძალიან მძიმედო. უფრო მსუბუქად მივლი გავბედო და მივენდო. ტელეფონი DND არ დამირეკო, მე არ პასუხობ phone calls, baby we გალიებო. წესი და წესი პრობლემას მოყვე მაგ კეში. ჯიბეში საათი მაჯის მაჯაზე კარპე დიემი ცხოვრე დღევანდელით იქნებ ხვალი ძირება გემი და თუ არ ჯერა 64 შეგმენი შენი ედემი. მე მეხე მონახელები მე ძაღლთან კირამელები და მარტივია სიტყვებით მეჩვენე საქციელები და დარღვილი ოფი როგორც ნამოჩემი შედეგის და ვიცი ჩემი შემდეგი შედეგი შარია ჩემთვის ოკეი. არანაირი plan B ვიცი იმუშავებს ეიმი და მივაღწიო ელი ამიტომ I'm working late. ფაშენოა მყავდა სანამ ფაშენოა ტრეკი ძალიან მარტივია მოკვდე მაგრამ რთული მოკვდე great. მიყვარს წასული და ცუდად მახსენდება წესი მახსოვს ცარიელი ჭიქა მახსოვს ცარიელი ფლეიტ დავიკიდე ბიფი მერე მოვაყარე მარილი და როგორც ბიზნესმენი მერე ვჭამდი როგორც steaks. სამი ცხოვრება მაგ მე ვცხოვრობ GTA. ახალგაზრდა MVP movie like SGA. ჩემი თავის უფროსი სახლი ჩემი ოფისი არ მაქვს გაწერილი დრო და არ ვარ არასოდეს late. ჩავის მანე კეიში ყავა დავლიე კეი. ნული დასამალი კი რა გამჭვირვალე case. უნდა face I'm got no time ain't got no face. ვა ლიმიტირებული არასდროს შექმნილა face. მექნება დაბლ ესპრესო ვერ გექნება ესეთი რამდენიც გინდა თესო. ხახლა მომიყვა რომ მაგრად ევასები მთებსო და გოგო მითხრა პარფიუმ მალისონით მებსო. ცხოვრება ბოზი ზოგი ტირის ზოგი სლებსო. 10 წელი დაუთმე სულ ახსენდება ძვლებსო. კი რა მიცის როგორია გაწერილი ბედი სულ მექნება კეში ლარი ლირა დოლარი თუ პესო. Fuck. რანაირი ტრეკია ბიჭო. ამ ტრეკს ბევრჯერ უნდა მოვუსმინო დიდი ალბათობით რა. იმიტომ რომ არანაირი ფანჩლაინი არაფერი რაღაცა, ანუ არ ქვია მაგას ფანჩლაინი და არ ქვია მაგას რაღაცა ჰიპ-ჰოპ ტერმინი არ არის გამოსაყენებელი ჩემი აზრით ეხა ამ ტრეკის ტექსტთან რა. აი იმენა გულიდან ამოსული სიტყვებია. აი რასაც უსმენ, გულიდან ამოსული სიტყვებია რა. ხო და უხდება ამ ბიჭს ეგეთი მიმართულებაც, აი ზარა მაგალითად როგორიც არის ეგეთიც, ანუ მინორი, მაჟორი ორივეს ძალიან კარგად იხდენს და ასწორებს ეგ. ეგ არის ალბათ არტისტის ერთ-ერთი უმთავრესი ნიჭი, რომელიც უნდა გააკეთოს აუცილებლად. გამისწორდა, მეორე ტრეკი უფრო გამისწორდა. ამას ბევრჯერ არის ეს ტრეკი მოსასმენი. მე შეგახსენებთ, რომ 25 ივნისს არის კირამეს ლაივი ბათუმში, მონოჰოლში. აღწერაში არის ბილეთები ჯის ან ტიკეტის ლინკი, არ ვიცი ზუსტად რომელ პლატფორმაზე იყიდება. მოვიდეთ ერთად გავერთოთ. ბევრი ენერგია დავცალოთ, თან მივიღოთ და გავატაროთ ერთი ლამაზი დღე. გელოდებით შეხვედრამდე, წარმატებები კირას, თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის ავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ, მომავალ შეხვედრამდე.